Რომის პაპის ოფიციალური ვიზიტი თბილისში ფრანცისკე პრეზიდენტის სასახლეში პირისპირ შეხვედრას გიორგი მარგველაშვილთან გამართავს. საპატრიარქოში კი ილია მეორეს შეხვდება. პრეზიდენტის სასახლეში საქართველოს პრეზიდენტი და რომის პაპი 300-მდე მიწვეულ სტუმარს სიტყვით მიმართავენ. სტუმრებს შორის არიან აღმასრულებელი საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების, საერთაშორისო ორგანიზაციების, დიპლომატიური კორპუსის, საპატრიარქოსა და სხვადასხვა რელიგიური კონფესიების და საზოგადოების წარმომადგენლები. ოქტომბერს კი რომის პაპი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე წმინდა მესას აღავლეს და მესაზე დამსწრე საზოგადოებას ქადაგებით მიმართავს. ძალიან მნიშვნელოვანია რომის პაპის ვიზიტი, გამომდინარე იქიდან, რომ რომის პაპი არის არა მხოლოდ რელიგიური ლიდერი, როგორც ამის შესახებ არის საუბარი, არამედ სახელმწიფო მეთაური და მოგეხსენებათ, რომ ვატიკანის პოზიცია საქართველოსთვის საერთაშორისო ურთიერთობებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყველა იმ აქტუალურ საკითხზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას აწუხებს. ეს შეეხება არაღიარების პოლიტიკას, ეს შეეხება ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვას და გამტკიცებას. ეს არის ის მტკიცე მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების საკითხში და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის პატივისცემის საკითხში. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის. ეს არის საქართველოს, როგორც ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული სახელმწიფოს როლის წარმოჩინება და საქართველოს თანამედროვე როლის წარმოჩინება საერთაშორისო არენაზე. ეს ვიზიტი გაშუქდება მსოფლიოს აბსოლუტურად ყველა მედია საშუალების მიერ და გარდა ამისა პავლეს ჩამოსვლა უაღრესად მნიშვნელოვანი გზავნილია რეგიონში მშვიდობის და სტაბილურობის განმტკიცებისათვის.